ჩემო ძვირფასებო, გილოცავთ მუზეუმების დღეს, თქვენს პროფესიულ დღესასწაულს. Მადლობა იმ საქმისთვის, რასაც აკეთებთ, როგორი დამოკიდებულებითაც აკეთებთ, როგორი სიყვარულით. ასევე მადლობა იმ შთაგონებისთვის, რასაც აძლევთ მომავალ თაობებს თქვენი მუშაობით. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია. განსაკუთრებით მინდა მიულოცოთ ჩემს მეგობარს ელენე მამფორიას და მის კოლეგებს. Მე ვიცი როგორ უყვარს ისინი ელენეს და როგორ მუშაობენ ერთად ამ საერთო საქმისთვის. ჩემი და ელენეს მეგობრობა დაიწყო ზაფხულის ერთ დღეს, როცა მუზეუმში ვესტუმრეთ. ძალიან გაგვიმართლა იმ დღეს, რომ ელენე გავიცანით. ჩემთან ერთად იყო ჩემი მეუღლე ლაშა გაბუნია და ჩვენი მეგობარი კახა კახიძე. კახას ყავს არაჩვეულებრივი ოჯახი, მეუღლე ნინო და შილები ოთო და ანუშკა. ისინი იმ დღეს ვერ წამოვიდნენ, მაგრამ დიდი იმედი მაქვს, რომ როცა ეს ყველაფერი ჩაივლის, ეს უჩვეულო მდგომარეობა, რაშიც ახლა ვართ, ჩვენ კიდევ ერთხელ და ბევრჯერ ვესტუმრებით მუზეუმს. იმ დღეს ზაფხულის ცხელი დღე იყო, მაგრამ გალასეზოში იყო საუკუნის ცაცხვი, რომელიც შიდილს ფენდა იქაურობას. Და დაგხვდა საოცარი გარემო. ელენე მიგვიღო როგორც უცხო ქვეყნიდან ჩამოსული სამეფო ოჯახი, ისეთი პატივით, დიდი სიყვარულით და პატივისცემით. ნახეთ გალას სახლი, ტიციანის სახლი, მოვისმინეთ საოცარი ისტორიები, ბევრი ახალი იყო ჩვენთვის და არ ვიცოდით. ნახეთ მეფის ჭალა, სადაც ცხენები იყვნენ, დედა და შვილი, ძოდნენ ბალახს და თითქოს ძალიან ახლოს ხედავდით სასუფეო სამოთხეს. იყო სიგრილე, სიმწვანე, სიმშვიდე და ყველაფერი იყო იმისთვის მომართული, რომ ჩვენთვის სიამოვნება მოენიჭებინა. შემდეგ დიდხანს ვიგონებდით ამ დღეს და ყველა იმაზე ვთანხმდებოდით, რომ იმ დღეს, რაც ჩვენ სიგრილ ხდებოდა, მთლად ჩვეულებრივიც არ იყო. დამთავრდა ზაფხული, ჩვენი შვებულებაც. კიდევ დიდხანს ვიგონებდით ამ დღეს. როგორც იქნა, წამოვედით იქედან, რა თქმა უნდა, არ გვინდოდა წამოსვლა, ისეთი კარგი იყო. წამოვედით და გზაში ნახეთ მამები და შვილები, რომლებიც ბრუნდებოდნენ ბაღჩებიდან ურმებით. ურმებზე ეწყო გამხმარი ჩალის ღერები და თავიანთი მოწეული ხილი და ბოსტნეული. იდგა მაღალი ხეები, რომლებიც მაგიურად შრიალებდნენ. ნიავი იყო, შემდეგ წვიმა წამოვიდა, როგორც გალას ლექსშია. ცაცა მოიწყებს მსხვილ წვიმის როლას. თითქოს მართლა გალამიზრუნა იმაზე, რომ არაჩვეულებრივი დღე ყოფილიყო. მინდა მოვიგონო გალას ერთი ჩანაწერი. მე მგონი 20-იანი წლებიდან, მისი დღიურიდან. ესე იწყებოდა, არ ვიცი რის გამო, შეიძლება იმიტომ, რომ გათენებამდე გატაცებით ვკითხულობდი დიკენსის დიდიმედებს. გამეღვიძა გვიან. მზეთავის ახალი და დიდებული ბრწყინვალებით პირდაპირ ჩემს ფანჯარასთან მომდგარიყო. არასდროს დამავიწყდება მისი იმ დღევანდელი შუქი, წერდა ის. და ადგა საწოლიდან წამოხტა და დაუწყო კოცნა მზის ხივებს. გატაცებით რაღაც ახსოვს, რამდენი ხანი იდგა ესე ფანჯარასთან. ოთახში დედა შემოვიდა, მაგრამ გალას ეს არ გაუგია, ისე იყო გართული. დედას შეეშინდა, ვერ გაიგო მისი შვილი რას აკეთებდა. გალას შერცხვა, არ იცოდა რა ეთქვა დედისთვის და წერდა, რომ იდგა დარცხენილი დედის წინ, ისე როგორც რაღაც დიდი დანაშაულის ჩადენაზე წასწრებული. და წერს: ბოლოს ძლივს ხავ თქვი, დიდი იმედები დედა, დიდი იმედები. ემოციის გარეშე ამ სიტყვებს აღარ ვამბობ, მოპატიეთ. მადლობა დიდი იმედებისთვის. მადლობა იმ საქმისთვის, რასაც აკეთებთ. არაჩვეულებრივი შთაბეჭდილებებისთვის, იმ ცოდნისთვის, რასაც გვაძლევთ. და სიყვარულისთვის. მადლობა დიდი იმედებისთვის. ისევ შევხვდებით.